Ma shase. Ase sheuchnevlat, ase utsvat miuakhlodit chven ghonizdziebis titkmis kulminatsias. Tavari bzolebi gvelis tsin. Wow! Zadkhart. Shemdegi mebzolebistvis zadkhart. Машасе! Тетри кутхе! 70 килограмм эти категория! Каха Архулиани! Ასოთხმოცდასამი სანტიმეტრი, 70 კილოგრამი და გამოცდილება ყველასთვის საყვარელი კრივი. ხოლო მისი მეტოქე კი უკვე გამოცდილი მუშტიკრივში ჩვენი თანამედროვე სტალინი გიორგი ფოლადიშვილი.
სიმას უყურებ, რასაც მე იხმაურეთ მას, რომ მივახვედ, რომ ძაა მაგარი ჯგუფია. ძაა მაგარი. Win Moigo, Chemtis, Orive Zam, Magrebihart, Orive Mogabulebihart, Mara, Opizialuri Momenti, Kawayas not minds. Sarol, Sarol, Vijebo. Მეგობრებო, ამ პოლოწამამდე უკომპრომისო ჩხუბში, ამ ვაშკაცურ ჯახში, მოიგო საჯების ხმების უმრავლესობით. ერთობლივი განაწყვეტილება არაა, როგორ სხვანაირად რო თქვა. თეთრმა კუთხემ კახა არხლიანმა. Thank you.
როგორც თქვი, ამ ჩხუბში შემთთვის წაკებული არავინ არა. ყოველივე თქვენგანმა. შეგიძლიათ ეს ჩხუბი აქტივში ჩაიწერო. ძალიან მაგარი იყო. მე ძალიან იშვიათად ხედავ ასე ბრძოლებს. დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა. ნახდათ ერთ-ერთი საუკეთესო ჯახი იყო ამ სახამოსი და ფოლად. ფოლად. გაგვიზიარე შენი აზრები. მოგესალმებით პირველ რიგში. მიძლა მადლობის მოხდის დავიწყო. პირველ რიგში მადლობა ორგანიზაციის დამფუძნებლებს, მაესტროს გიგას. მადლობა თქვენ თვითონს, რომლებიც მოხვედით, ვიყურებთ, გვიბალეშიკეთ. და მადლობა ჩემ მოწინააღმდეგეს, რომელიც მართა მეომარი არის და ტაშის ღირსი ნამდვილად არის. რაღაცას ვიტყვი, დავამატებ, რომ ყოველთვის მედო თავში ეს, რომ მოგებით ან წაგებით ვაჟკაცურ თვისებებს ვერც მოიმატებ და ვერც დაიკლებ. მოგესალმებით ყველას პირველ რიგში. მადლობა გულშემატკივრობისთვის, მადლობა ორგანიზაციას. კარგ საქმეს აკეთებთ, კარგი ადამიანები ხართ და მადლობა ვორიორს. კარგი ჩხუბი იყო, ხო? უმაგრესი ჩხუბი იყო. აბა შეეკითხე, კარგი ჩხუბი იყო? მადლობა, მადლობა. მადლობა მოწინააღმდეგეს კიდე, კარგად. თქვენ მადლობა ბიჭებო, თქვენ მადლობა, საღო. ნახდათ. ერთვის ერთმაშოვნად ტრადიცია აღვადგინეთ. და გავაგრძელოთ ახლა ეს ტრადიცია. შემდეგი მომწონების ფული. შემდეგი მომწონი თეთრ კუთხეში. მახი. მახარაძე. მახო არის 23 წლის 180 სანტიმეტრი სიმაღლე. წონა 75 კილოგრამი. და გამოცდილება, რა თქმა უნდა, კრივი. მახო მახარაძე! ხოლო რაც ეხება მის მეტოქეს. იგი არის პანკისიდან. შავკუთხეში ალი პანკისელი კოტერტიშვილი. Thank you.
მოვემზადოთ ხანძარისთვის. Yeah.
Wow! Wow! Aplodismentები! გააგებინეთ რომ ძალიან მაგარია!
მზად ვარ ვერდიქტისთვის. მაგრამ სანამ გადაწყვეტების გადაწყვეტილებას გავიგებდით, მინდა თქვა, რომ ძალიან მაგარი ჯგუფი იყო. მინდა ცალკე მაგარი მადლობა ჩვენი აპლოდისმენტებით გადაუხადოთ ჩვენ ბიჭებს, იმიტომ რომ ეგენი არიან დღევანდელ საღამოს გმირები. საღო! ბრავო! მაშასე მოგებულია მებრძოლი შავი კუთხიდან ალი ბანკისელი! დიდი მადლობა ბიჭებო! ასეთი თავდაუვიწყარი თავდადებული ბრძოლისთვის. მალხას ბარუსლო საჯებთან გავარჩიო. აპე გოგა აპელაცია შეტანა შეიძლება თქვენ ხვა გოგას უნდა შეგეძლება აპელაცია შეტანა შენაც გინდა ის გინდა აპელაცია ხო კარგი მადლობა ყველა მოხვედით მადლობა რომ ხარს მიჭერდი და რა მიზეზები არ მინდა რა კაი ბრძოლა იყო წავალე მადლობა მახო მახო მახარაძე ალი დაგვით მე ორიოდე სიტყვა უბრალოდ ყოველსა გილოცავ მოგებას გაგვიზიარე აბა შენი ემოციები ძალიან ემოციებია დიდი მადლობა ყველას გულშემატკივრობისთვის ალაუ აქბარ ალჰამდულილაჰ ყველა დიდი მადლობა ამ ერთითვის განმავლობაში გვერდში მეთქნენ რაცითოცი უფრო ბევრი მასწავლეს დიდი მადლობა ყველას დიდი მადლობა ჩეჩენ წებს ნატუალეთ ალაუ აქბარ მე მომავალში უფრო შალა უფრო ბევრ წევრებს დავიპყრობ ალაუ აქბარ ეს არაფერი არ არის შალა კიდე დიდი ბრძოლები გველედება ღმერთწყალობით დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გადაუხადოთ მებრძოლებს აპლოდისმენტებით მადლობა ამასარით, ხო? მაშასე, თავარი ბრძოლის დრო დადგა. მზად ხარ! ყველა მზად ხარ! ამ უზარმაზარი ხალხის ბრძოლისთვის. პირველი მებრძოლე. თეთრ კუთხეში. გიორგი კიმაძე! მისი მეტოქე მკვდარი სიჩუმე მებრძოლი ბაშიდან ჟორჟიკა ჟორჟოლიანი
მარცხნის მიჭებს. ბატონებო და ბატონებო, ჩვენი მთავარი ბრძოლის მომგები ჯორჯიკა ჯორჯოლიანი. აპლოდისმენტები ბიჭებს. უღრმესი მადლობა. ბიჭებო, გიორგი, თუ ისურვებ, შეგიძლია თქვა ორი ოდე სიტყვა, თუ თვლი რომ ზედმეტია, ხვდები რომ დაგვითმობ ორი ოდე სიტყვას. პირველ რიგში მინდა მადლობა მოუხადო ყველა ჩემთვის მოსულ გულშემატკივრებს. მინდა მიულოცო ჩემ მოწინააღმდეგეს, ბევრს ეგონა რომ რამე შუღლი მქონდა, მაგრამ არაფერი, ყველაფერი სპორტული. მინდა ბოდიში მოგიხადოთ ყველას ესეთი ბრძოლისთვის, მაგრამ წაგებას არასდროს არ უშინდებოდი და არც ახლა შეუშინდები, გპირდებით რომ ბევრად ძლიერი დაუბრუნდები. და მინდა რომ წარმატებები უსურო, გენოს თუ გააგრძელებს შემდგომში გამიხარდება, რადგან მინდა კიდე ბრძოლები და სიამოვნებით
ვიხილავდი ჩემს მასთან ორთაბრძოლას, ეს მის სურვილზეა დამოკიდებული და მინდა მადლობა მოუხადო ბიჭებს ესეთი შოუსთვის, ესეთი მაგარი ჩხუბებისთვის. და წარმატებები და წარმატებები. კიდევ ერთხელ ბოდიში. გიორგი ქიმაძე. ჯორჯი გილოცავ. ჟორჟი, ჟორჟ. გილოცავ. დამსახურებული მოგება. დაგვითმორიოდე სიტყვა. აბა ხელები! ია! პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ არ მინდა ზეიმი უბრალოდ მომილოცეთ. მოკლედ, ჩვენ არ ვაკეთებთ ძალადობის პროპაგანდას, რომ იცოდეთ ყველა მაყურებლებმაც. ჩვენ ვაკეთებთ კაცურ ჩხუბს. და ამ კაცურ ჩხუბში დღესდღეობით გამოვედი გამარჯვებული მე და ამის დაკმაყოფილი ვარ ჩემი თავით და ესევე ჩემი მობძოლის, იმიტომ რომ ერთი ორჯერ მოხდა. იმას ვერ დაუკარგავთ. რა შეიძლება ახლა მინდა რაღაც გითხრათ ჩემს შესახებ. მე ვარ გენადი ჟორჟოლიანი, გენადიზე ბაშიდან. მაქვს ჩემი სოციალური პროექტი ჩემ ძმაკასთან ერთად, მაგარი კაცია ლაშა. მას ასევე აქვს სექტორი 27, ასევე აქვს Iron Joe, ოპონენტები და ესე შემდეგ. თავარია ის არის, რომ ჩვენ ვაკეთებთ კარგ საქმეს და გვჭირდება ყველა თქვენის დახმარება. რაც შეეხება დახმარებას, ეს არის, რომ უნდა მოხვიდეთ, გვნახოთ, გაგვიცნოთ და ერთმანეთი ესე რომ ვთქვა, მოსიყვარულოთ. ეხა საბოლოო სიტყვა მინდა ვთქვა. ძალიან დიდი მადლობა ორგანიზაციას. იყო რაღაც მომენტები, მაგრამ რო შევხვდით და ვაშკაცრულად ვილაპარაკეთ, აი მაშინ გავუგეთ ერთმანეთს და ეს არის ყველაზე მთავარი. ხოხარ, მადლობა ძმაო, მადლობა. და ეს ტურნირი არ არის ერთჯერადი, ყველა მიცით. მე შეიძლება ვნახოთ კიდევ ერთხელ ამ ორგანიზაციაში, ეს უკვე შემდეგი საკითხია, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ სრულიად არ დამიგარგია. ჩემთან ჩხუბი არის, ესე რომ ვთქვათ. არის ესე რომ ვთქვა, ღია სრულებს შემოთავაზებენ, თუ ვინმე სრულილი გაქვთ, ესე შემდეგ მიაკითხეთ ხალს ამათ Iron Joe-ს და მოკლედ ჩვენი ვაშკაცობით დავდგათ შოუ, მარტო ჩხუბი რინგზე, არანაირი ძალადობა და მხოლოდ სპორტსმენების მიმართ რესპექტ. პატევისცემა. აბა ერთი ოვაციები! დიდი მადლობა! ჯორჯიკა, ჟორჟიკა, ჯორჯოლიანი. ჟორჟიკა, ჟორჟოლიანი. ყველას მინდა უღრმესი მადლობა გადაგიხადოთ. ძალიან მაგარი საღამო იყო. მადლობა დროის დაწყობისთვის. მადლობა მომზადებისთვის. მიმედოვნებ Come on.